ერთი წკიდები ბაბა შეეცადე მიყურნო ასე გიმს აბა დედა აი გენაცვალე კიდე რომ არო ან ხელი კონდეს მარჯვენა კონდეს რა გვიჭირდა ეგიბა ყოვზი და ემაგრებინა აი ესაც რომ დავარდა შეტევის დროს ხუთი წლის წინ სულ დაემსხრა დაემტრა ძულები წრილად აა მიდი ბებიკო ჩაყავე აბარა ჩემი ხელები საერთოდ განათვალე ვერ მოძრავ მგანა მე მოძრავ გუშინ წინ ქონდა შეტევა ისეთი ძლიერი რაღაცა რომ ვერც ვერანაირად ვეღარ მომყავდა მერე ვეღარ ვაგდებდი აი აზროვნებას ვეღარ ხანთ მედისკენ მექაჩებოდა მერე რომ მოვიდა ცოტა ის რომ დაუბრუნდა სიცოცხლე ხანთ მედის მექაჩებოდა ხან ის აი ერთი 4 5 საათი ასე ვიწვალეთ 12 საათის შემდეგ მე ვფიქრობ იმას რომ მე რომ მიწას მიმაყრიან არ ვერ წარმომიდგენია ამას წინ ჩაასვენებენ და მერე მე ამას არავინ არ მოულის. აი ამას მეუბნება გული და მხედა თვალების მხედველობას ხომ აქვს. ზედმეტები ვარ ამ სოფლისთვის მე და ჩემი შვილიშვილი. ვაი მე შენგენაც ვალოს ბებო. ისეთი ეს არის რომ მეტყვის ბებო მე რომ დავათ. მოდი მეც ბებო მეც უნდა ჯაგეხუტო მეც უნდა გავკოცო. აგენაც ვალოს ბებო.